2015 წელს საქართველოს მთავრობამ მასწავლებლის საქმიანობის დაწყების, პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემა დაამტკიცა. სქემა სკოლებში სწავლების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით, მასწავლებლობის უფლების მოპოვების, მასწავლებლის პროფესიული განვითარების გზებსა და საშუალებებს განსაზღვრავს. სქემის ამოცანებია პროფესიის პრესტიჟის ზრდა, საუკეთესო ახალი კადრების მოზიდვა და არსებული პედაგოგების კვალიფიკაციისა და მოტივაციის ამაღლება. მასალობლის შეფასების ერთიანი ეფექტიანი სისტემა ეფუძნება სამართლიანობის, ობიექტურობის, თანასწორობის, სანდოობისა და გამჭვირვალობის პრინციპებს. მასალობელს შეუძლია საქმიანობა დაგეგმოს და განახორციელოს, სტატუსი გაიუმჯობესოს 4 საკვალიფიკაციო სტატუსის შესაბამისად: პრაქტიკოსი მასწავლებელი, უფროსი მასწავლებელი, წამყვანი მასწავლებელი და მენტორი. პრაქტიკოსის სტატუსი მიენიჭებათ არასერტიფიცირებულ მასწავლებლებს. პრაქტიკოსი მასწავლებლისთვის განსაზღვრულია შემდეგი სავალდებულო აქტივობები 4 წლის განმავლობაში: საგნის გამოცდა, რომელიც მასწავლებელმა უნდა ჩააბაროს სქემაში განაწილებიდან 3 წლის განმავლობაში, 10 კრედიტქულა, შიდა საგაკვეთილო დაკვირვება 4 კრედიტქულა, ტრენინგი ზოგად პროფესიულ უნარებსა და საგნის მეთოდიკაში 5 კრედიტქულა. ყველა პრაქტიკოსი მასწავლებელი, რომელიც წარმატებით განახორციელებს სავალდებულო აქტივობებს, დაწინაურდება სქემაში და მიენიჭება უფროსი მასწავლებლის სტატუსი არაუგვიანეს 2019 წლისა. იმ შემთხვევაში, თუ მასწავლებელი ვერ დაძლევს პრაქტიკოსი მასწავლებლისთვის სქემით წაყენებულ მოთხოვნებს, მის ადგილზე გამოცხადდება ვაკანსია. სქემის მეორე საფეხურია უფროსი მასწავლებელი. ამ საფეხურზე განაწილდებიან ის მასწავლებლები, რომლებიც არიან სერტიფიცირებულები. 2014 წლამდე დაძლეული ჰქონდათ სასერტიფიკაციო გამოცდის პროფესიული უნარების ნაწილი და 2015 წელს სქემის ამოქმედებამდე ჩააბარეს საგნის გამოცდა. არ არიან სერტიფიცირებულნი, თუმცა აქვთ დოქტორის ან მასთან გათანაბრებული აკადემიური ხარისხი განათლების მიმართულებით ან იმ დარგში, რომლის შესაბამის საგანსაც ასწავლიან. უფროს მასწავლებელს აქვს როგორც სტატუსის შენარჩუნების, ასევე მომდევნო სტატუსის მიღწევის შესაძლებლობა. უფროსმა მასწავლებელმა სტატუსის შესანარჩუნებლად 4 წლის განმავლობაში უნდა განახორციელოს შემდეგი აქტივობები: შიდა საგაკვეთილო დაკვირვება 4 კრედიტქულა, გარე საგაკვეთილო დაკვირვება 5 კრედიტქულა, დამატებითი საქმიანობები 4 კრედიტქულა. მომდევნო წამყვანი მასწავლებლის სტატუსის მოსაპოვებლად მასწავლებელმა 4 წლის განმავლობაში უნდა განახორციელოს შემდეგი აქტივობები: შიდა საგაკვეთილო დაკვირვება 6 კრედიტქულა, გარე საგაკვეთილო დაკვირვება 5 კრედიტქულა, პრაქტიკის კვლევა 2 კრედიტქულა და დამატებითი საქმიანობები 6 კრედიტქულა. სქემის მესამე საფეხურია წამყვანი მასწავლებელი და მასზე ნაწილდებიან მოქმედი მასწავლებლები, რომლებსაც აქვთ დოქტორის ან მასთან გათანაბრებული აკადემიური ხარისხი განათლების მიმართულებით ან იმ სპეციალობაში, რომლის შესაბამის საგანსაც ასწავლიან ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში. ამავდროულად სერტიფიცირებულნი არიან ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებულ საგნობრივ ჯგუფში შემოვალ ერთ-ერთ საგანში და ასწავლიან ამავე საგნობრივი ჯგუფის საგანს. წამყვანმა მასწავლებელმა სტატუსის შენარჩუნების მიზნით 5 წლის განმავლობაში უნდა განახორციელოს შემდეგი აქტივობები: 5 სამოდელო გაკვეთილი 5 კრედიტქულა, სასწავლო რესურსის ლიტერატურის შექმნა 2 კრედიტქულა, სკოლის საჭიროებების კვლევა 3 კრედიტქულა, დამატებითი საქმიანობები 4 კრედიტქულა. მენტორის სტატუსის მოსაპოვებლად წამყვანმა მასწავლებელმა 5 წლის განმავლობაში უნდა განახორციელოს შემდეგი აქტივობები: 10 სამოდელო გაკვეთილი 10 კრედიტქულა, სასწავლო რესურსის ლიტერატურის შექმნა 2 კრედიტქულა, სკოლის საჭიროებების კვლევა 3 კრედიტქულა, დამატებითი აქტივობები 10 კრედიტქულა. მას შემდეგ, რაც მასწავლებელი მოიპოვებს მენტორის სტატუსს, სტატუსის შესანარჩუნებლად ერთჯერადად 5 წლის განმავლობაში უნდა განახორციელოს შემდეგი აქტივობები: 5 სამოდელო გაკვეთილი 5 კრედიტქულა, სასწავლო რესურსის ლიტერატურის შექმნა 3 კრედიტქულა, სკოლის ბაზაზე მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ფასილიტატორობა 2 კრედიტქულა, სკოლის საჭიროებების კვლევა 3 კრედიტქულა, კოლეგების საჭიროებების გათვალისწინებით პროფესიული განვითარების ღონისძიებები 3 კრედიტქულა, სტუდენტების და მასწავლებლების კონსულტირება 2 კრედიტქულა, დამატებითი აქტივობები 15 კრედიტქულა. მენტორის სტატუსის ერთხელ შენარჩუნების შემთხვევაში სტატუსი უბადოა. სქემით განსაზღვრულია შემდეგი დამატებითი საქმიანობები, რომლებიც უნდა განახორციელონ მასწავლებლებმა სტატუსის შენარჩუნებისა თუ მიღწევისთვის: კონფერენციაზე ან სემინარზე მომხსენებლად მონაწილეობა, სტაჟირება პროფესიული განვითარების მიზნით, რეცენზირებული პროფესიული ლიტერატურის შექმნა, სასწავლო რესურსის შექმნა, ტრენინგ მოდულის ავტორობა, ტრენინგის გავლა, პროგრამებში, პროექტებში მონაწილეობა, სტუდენტების ან და მასწავლებლების კონსულტირება.
სქემის ფარგლებში მასწავლებელი შეფასდება მასწავლებლის პროფესიული სტანდარტით, გათვალისწინებული ორი მიმართულებით: მოსწავლის შედეგზე ორიენტირებული სასწავლო პროცესის მართვა და პროფესიული განვითარება. თვით შეფასება შიდა და გარე შეფასება. ეს ის სტანდარტიზებული ინსტრუმენტებია, რომელთა მეშვეობითაც დგინდება მასწავლებლის პროფესიული სტანდარტის მოთხოვნებთან მასწავლებლის კომპეტენციების შესაბამისობა. მასწავლებელს აფასებს შეფასების ჯგუფი, რომელსაც შედიან საგანმანათლებლო დაწესებულების დირექტორი, დირექტორის მოადგილე, ფასილიტატორი, რომელსაც ირჩევს პედაგოგიური საბჭო და საგნობრივი კათედრის მიერ 3 წლის ვადით წარდგენილი წევრი. მასწავლებელი ასევე ავსებს თვით შეფასების კითხვას, განსაზღვრავს პროფესიულ საჭიროებებს, ფასილიტატორის რეკომენდაციების გათვალისწინებით ადგენს ინდივიდუალურ სამოქმედო გეგმას და აფასებს განხორციელებულ პროფესიულ საქმიანობას. შიდა შეფასება მოიცავს შიდა საგაკვეთილო დაკვირვებას. პრაქტიკოსი უფროსი მასწავლებლისთვის სტატუსის შენარჩუნებისთვის 2-ჯერ, სქემაში დაწინაურებისთვის კი 3-ჯერ. სამოდელო გაკვეთილი შეფასებას წამყვანი მენტორი მასწავლებლისთვის და მასწავლებლის პროფესიულ საქაღალდეში არსებული დოკუმენტების შეფასებას პრაქტიკოსი უფროსი წამყვანი და მენტორი მასწავლებლებისთვის. გარე შეფასება მოიცავს საგნის გამოცდას და გარე საგაკვეთილო დაკვირვებას, რომელსაც ახორციელებს შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი. სქემის განხორციელების შედეგად გაიზრდება საბაზისო ხელფასი და სქემის ყოველი საფეხურისთვის გაიცემა დანამატი. ამასთანავე მასწავლებლის საქმიანობასთან დაკავშირებული ყველა სხვა დანამატი, დამრიგებლის არაქართულენოვან სკოლებში სწავლების კლასკომპლექტის და ასე შემდეგ, ძალაში დარჩება და დაემატება გაზრდილ ხელფასს. სქემის წარმატებულად განხორციელება საქართველოს განათლების სისტემის უდიდესი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება. ეს გამოიწვევს მასწავლებლის პროფესიის დაფასებას. მასწავლებლებს ექნებათ კარიერული წინსვლის საშუალება, გაიზრდება მათი ანაზღაურება, გაიზრდება მასწავლებლის პროფესიის პრესტიჟულობა, ამაღლდება სწავლების და ზოგადი განათლების ხარისხი, გაიზრდება სკოლების დამოუკიდებლობა და მათ მიმართ ნდობა. შედეგად კი ქვეყანას ეყოლება მეტი განათლებული და მოაზროვნე ადამიანები.